კარგებო ჩემო კოლხებო, იბერიანო, ჩვენ დიდი კულტურის მატარებელი ხალხი ვართ და ეს იცით თელმა ანტიკურმა სამყარომ და კიდევაც გაიგებს, ჩვენ მილიონი წელი ვიყოთ ყველანი და მომავალი თაობები უფრო იტყვიან და უფრო ამოვა მზის სინათლეზე, რაც გახლდათ კოლხეთი და რაც ვიყავით ჩვენ. რასთან დაკავშირებით ვამბობ ამას? აფსუები, ადიღეველები იგივე კოლხური მოდგმის ხალხია წინარე. ქართული ეს ზოგად ქართული ტერმინი არის, რაც ჩამოყალიბდა ადრე და ჩვენი ძმები არიან. ხო და მე რა მინდა ვთქვა და სოხუმში ვცხოვრობდით, იქ ბინა გქონდა, მას აგარაკს აშენებდა მამა ჩემი ცხონებული. ყველაფერი იქ დარჩა, მაგრამ იმას კი არ ვნანობთ, მე ის ბავშვი ვიყავი მაშინ, მაგრამ იქ ცხოვრობდა ერთი პოეტი ქალბატონი ეთერ სამხარაძე ჟღამაძე. მე მინდა მისი ხსოვნა ღმერთ, რაცოცხალია დახვრიტეს რა იქ. კედელთან მიახვრიტეს რა იმებმა და ხო საშინელებაა რა, ხო იმის არ მინდა იმის გაგრძელება და ხო და აი ეს არის საშინელება არის ომი რა, მით უმეტეს როცა ძმებს შორის მიდის ომი რა და ჩვენი ძმები არიან, ჩვენი სიცხლის ხალხი არის აფხაზები რა. ხო და როგორ გითხრათ? იქ როცა ვცხოვრობდი, მაშინ ცოტა აფხაზური ვიცოდი, ხო და ამ დილით დაურეგით ჩემ მეგობარ აფხაზ პოეტს ნიკა ჩემს ნიკას ბაზაღუას, ხო და მე უთხარი როგორ უთხრა, მეთქი აქიდან როგორ შევძახო სადადიანოდან, მეთქი ჭირობუა ჩინჯიმალემს აბზიაქვა შიმას ჰაშვა ჭირობუა ჩინჯიმალემს, ჩვენ ძმები ვარ და ძმებად უნდა დავრჩეთ ბოლომდე. ძმებს შორის ყველას მოხსნია ხო ოჯახურშიაც გაუგებრობა, მაგრამ ჩვენ ერთი სისხლისანი ვართ და ვიღაც მესამე რო ჩაერევა ამაში, ის მერე იქით განზე გავა და მაინც ჩვენ ერთად ვიქნებით და მე მაინც ჯერა რომ ჩვენ ერთად ვიქნებით რა. კარგი.